არითმია დამითმია. ვატან კივილს, თავის კივილს, რაც მაწამებს, ითვლის წამებს, ახამხამებს, დროწამწამებს. შემართება მემართება, ვერ ვცნობ ჩემ თავს, ფიქრი მთენ თავს. ისევ დღე და ისევ ღამე, დავაღამე ამაღამ მე. გამიარა ამ იარამ, გვერდით ფრთხილად ამიარა. სიმშვიდე მოგ სულში ჩუმი, აღარ ისმის ჩამი ჩუმი. დრომ იცის, მალავს, არ ამხელს ვის ჩავკიდებ ბოლოს ამხელს. ეღიმება და მაწამებს, ახამხამებს, დროწამწამებს. Მიყურებ როგორც დამფრთხალი შველი. Თუ არ მენდობი, მე ვერ გიშველი. Და თუ არ გიზის უბეში გველი, მე აღსარების მოსმენას ველი. Თუნდაც გავიდეს ათასი წელი, ჩამოეღვენთოს თვალსრემლი მწველი. Შენ არ იქნები არასდროს ძველი. Ეკლებს მოცელოს ვიღაცის ცელი, დაუგროვდება ყოველს სათქმელი. არ უნდა გქონდეს თვალების ძველი, რომ მოიღერო ამაყად ყელი. Მე ამ თამაშის მოგებას ველი. Მე ვარ დამცველი და შენ კი კვლელი. ვის ვეძებ, მეტ რა მინდა. ძებნაში ცხოვრება გავიდა. ღირს კი დაწყება თავიდან, შემოფეთების წამიდან, თეთრ გიპიურის კაბიდან, ღელვა პირველი ღამიდან, ნოტების დაშლა გამიდან, თენება ღამის ღამიდან. პირველ ჩხუბს კიდე ავიტან და თავს როგორმე გავიტან. მერე ჩაგდება ნავიდან, კონფლიქტი ისევ თავიდან, ვალიშსეცრემლის ნამიდან და სინანულის წამიდან. ღირს კი დაწყება თავიდან, შემოფეთების წამიდან. Კედელთან დგომი ვიჩერებს სუნთქვას. Მინდა გავექცე ცხოვრებას გულქვას. ათასი აზრი ირევა თავში, მე მათთან ახლა სულ მარტო დავრჩი. არ მეშინია, უბრალოდ ცივა. Სადღაც კარგად ვარ, სადღაცას მტკივა. არ ვიმჩნევ ბოროტ უჩინ მაჩინებს, მე მხოლოდ ჩემი თავი მაშინებს. ძიმია ხვედრი ქალის ეულის. Ებრძვის ცხოვრებას დარდით ძლეული, მისი თმა ნაზი, დალალ ხვეული და სრულ ყოფილი მისი სხეული. უსულო საგნად არის ქცეული, ის აღარ არის არვის რჩეული, არც ცოცხალია და არც სნეული. თვალი კი მუდამ ცრემლმორეული, ათასი კაცი გზააბნეული, მის სილამაზეს ვერ შელეული. უარყოფილნი მისგან ჩვეული, ბავშვურ ღიმილით გადარეული, მუდამ ამაყი. თავაწეული, ტრებისგან მაინც ვერ წაქცეული, სულ იბრძვის ძალა გამოლეული, ვერ მორეული ქალი ეული. მინდა ცაში ერთად შევკრათ კამარა, ნუ დავრჩებით ოცნებების ამარა. Машин როცა ნერვები გაქვს შიშველი, უძრაობა ვეღარ აფერს გიშველის. Машин როცა ზანტად გადის დღეები, შენს თავს თვითონ საბრძოლველად შეები. Როდესაც დრო დაჭრილს ხეულს მიათრევს, საღი აზრი საიდანღაც ინათებს. შეეხება სხივი მაგ გულს, ლოდიანს და დაიწყებს სადღაც შიგნით ბოდიელს. თუ კი სულში ფიქრი ღამეს გაათევს, Машин შენში მომავლის ცეცხლს აანთებს. Და თუ ძალგიც ნაკვერჩხალის დათმობა, შენს კოცონზე მინდა ხელის გათბობა.